ჭიათურის მუნიციპალიტეტის დარკვეთის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეებმა ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლის ბელა კაციდაძის ხელმძღვანელობით მოამზადეთ ლიტერატურული პროექტი დედისა და ქალის სიმბოლო ქართულ სიტყვა კაზმა მწერლობაში. დედა პიროვნება, რომელსაც ძალოდ უყვარდეს უანგაროდ, ყოველთვის გაუწოდოს დახმარების ხელი, აიტანოს გაუსაძლისი პირობები, მაგრამ არასოდეს არ აგრძნობინა შვილს, რომ ის გამანადგურებელია. დედა, ეს ის პიროვნებაა, რომელსაც ჩვენ შვილები ყველაზე ნაკლებ ყურადღებას უთმობთ. ეს სამართლიანი ფაქტია და მკინოლი რეალობა დედისთვის. როცა ვაკვირდება გარშემოყოფ სამყაროს ადამიანებს, რომლებიც ჩემს სიკვდილს არიან, მათაც ვინც ამბობს, რომ უყვარვარ, ბოლოს ხვდები, რომ სინამდვილეში ჩემი ბედიღბალი მხოლოდ დედას ანაღლებს. დედა იტირებს, მაშინ როდესაც შვილი ტირის. დედა გაიცინებს, მაშინ როდესაც შვილი იცინის. მოკლედ, რამდენი რამის თქვა შეგვიძლია დედის ამ უნიკალურ და უძლიერესი ფენომენის შესახებ, რომლის გარეშეც ადამიანის ცხოვრება ცარიელია. მისი სიტყვა ალყობს ყინულს გულში, მისი თბილი სიტყვა გაზაფხულის ტკბილის იოსავით მოსწავს ადამიანის გულს. დედის გარეშე ჩვენ ცხოვრება ცარიელია, თუმცა სამწუხაროა, რომ ჩვენ ყოველთვის არ ვიშენ დედისადმი სიტყვას ახშირად სრულად უცხო ადამიანს უფრო მეტი დაკვირვებითა და გულისხმიერებით ვექცევით ვიდრე დედას. და მაინც დედის სიყვარული შვილის სიმართლეს აზრუა, ეს პატარა ბავშვი თავ, რომელიც მხოლოდ სიყვარულისა და ყურადღების ჩუქებით ამ მდიდრებს გარშემოყოფებს. ქალის სუსტია, მაგრამ დედა ძლიერ. ქართულის დედაო, ძუძუ ქართულისა, უწინ მამულსა უსოდი და შვილსა, დედის ნანას თან ქვითინი მთისა, მას უმზადებ და მომავალ გმირსა, გაჰქრა ის დროცა დიდმა ნაღველმა, კირთების ქვეშე დაჩაგრულ ბედმა, სრულად მოგიკლა სიცოცხლის ძალა, თვით შენი შვილიც ჩრდილად შესვალა, ვითხარ სადღაა მამაპაპური, ხნეობა, ხმალი, მკლავი, ქველური, სახელისათვის ამაყით რთოლა, მამულის მტერთან მედგარი ბრძოლა, მას თუ ღარ შტინით, რაც დამარხულა, რაც უწყალოს დროს ხელით დანთქმულა, მოვიკლათ წარსულ დროებზე დარდი, ჩვენ უნდა ვსდიოთ ეხლა სხვა ვარსკვლავს, ჩვენ უნდა ჩვენი ვშვათ მყოობადი, ჩვენ უნდა მივცეთ მომავალი ხალხს, აქ არის დედავ, შენი მაღალი, დანიშნულება და საღმრთოვალი. აღსარდე შვილი, მის ძალასურს, საზრდოდ ხმარობდე ქრისტეს ამცნებას, შთააგონებდე კაცთა სიყვარულს, ძმობას, ერთობას, თავისუფლებას, რომ სიკეთისთვის გული უთრთოდეს და მომავლისთვის ბედთან აბრძოდეს. მენდე, მიიღებს ნერვს შენგან დარგულს და მოგცევს ნაყოფს, ვით კაცი კაცურს. დედავ, ისმინე ქართლის ვედრება, ისე აღსარდე შენ შვილის სული, რომ წინ გაუძღვე ჭეშმარიტება, გარჩეს კვალი განათლებული. დედა მარტო დედა არა, ყველაფერია, რაც ამ ქვეყანასთან გვაკავშირებს, რასაც სიცოცხლე ჰქვია, რასაც სული უდგას და მზე უცქერის. თუ დედა არ გელადგება და არც არაფერს გეშინია, სიცოცხლეს ფასი არ ქონია შენთვის, დედის მონადრება ადამიანობა ოთარ ჭილაზე. დავტოვე სოფელი, პუდრო სამყოფელი, ქვეტკირის მარნები და კატის კნუტები, სიმინდის ყანა, ჰა კინტოს პროფილე საეჭო ტორნები და დავიკუნტები ქალაქის ქუჩებში მე სალახანა. ტირილი, ტირილი, ტირილი ბევრი, მზისგანი ავება კალო და კევრი და სოფლის სიწმინდე მართალი ბათმანი, როცა მე ქალაქში მაწუხებს მახებს ყველა ყელსახვევი შავი ხელთათმანი, იქნებ ჩვენ თბილისი ხვალ ყველამ დავტოოთ, მინდა დღეს მივწერო დედას უსათუოდ, იმღეროს მამასთან ის ნანა ტკბილი, როცა გაიხარა რომ მე მეჭრებოდა პირველი კბილი, როცა მე ქურდები მეგობრად მრაცხავენ, სოფელში ვენახი გახდა მოსარწყავი, დავაზის ფურცლებზე ისე გალურჯება ის შაბი აბანი, ვით თვალი სუპე, როცა მე არ მახურავს ღამეში საბანი. დედა, ინახულე შენ წმინდა ხახული, წადი ფეხში შველი, ქალაქში დაკარგულ შვილისთვის ღამე გაათია, ღმერთო აბადიე, მე თუ ვერ მიშველი, დედას რომ დაგინთოს ჩემ სიგრძე სანთელი, მისთვის რომ ჩემს გულში დაყუჩდეს გრიგალი და კორიანდელი. დედის ჩაწვეთებულ ცრემზე იამოდისო, ასე იტყოდნენ ჩემს კნობაში, ჩემი სოფლის ტყისპირებში ყოველ გაზაფხულზე ტია ფუჯაულად ამოდიოდა, არემარე სულ რუჯად გადაიბურებოდა ხოლმე,
მეგონა მთელი ქვეყნის დედებს აქეტირათ იმდენი ამოსულიყო ჩემი სოფლის შენიერები დამოებში ეს სიყვარული დედამ შთამაგონა იასავით პეტაკი ადამიანი იყო თვითონაც ხომ პირველი იების მოსვლის პერიოდში გაგუშორდა სწორედ დედამ ასწავლა იების სისპეტაკისა და მშობლიური მიწის სიყვარული Первое солнце дедар чемокулия шери. Первое солнце пустить по шери. Первое солнце химилия. Первое солнце сельтемля шери. Первое солнце смеда шери. Первое солнце ротва шери. Первое солнце сельтурсулия шери. Сарсаца тамбовди алас. Оце шесхваши апрелия шерда. Хонашит кемлят чарчейн данас. Риги мхерода, мшобель деда. ესოში როცა ეთქენდი რამეს, ვიგაჩნდებოდა ემსოში შენთან. შენი გულის უძილო ღამეს ვინათენებდა, მშობელ დედა. ახლა ხელში მომგიჭირავს წიგნი, შესაცხლეში იმეც ვიხედავს. შესაძლოა ხედავ დაღამფეხით ვინერისენებს, მშობელ დედა. ამ ქვეყანაზე შენ სიკარგე, ეს უხარია ყველაზე მეტად. ყველაზე უფრო თუ კი ივარგებ ფინი ამაყებს, მშობელ დედა. Kali minahaus atasnaeri, kali mindori, kali qaveli, kali misli da kali haeri, kali mshveneri amerimeris, ase kakhetit perialaznis, venetsiamde morchxedias, magram pegmzime kalze lamazi kali miarsat arshemkhodri. Sanam deta tsotskhalia, manamde kuladatkhar, sikdvilis argeshinian, sisasxuti laqo, radgan deta chamdgari, shesada sikdvil shoris, kotemzi chokhe. შავნელი ხანე მოშორდა წესაც ო ტყი არ ყნესის მაგრამ სხვა ყნესა წარსულის ყნესა მხოლოდ მე მესმის შავნელი ხანე დააცვა წესა ო დედა ყნესის მაგრამ ის ყნესა სიკვდილის ყნესა მხოლოდ მე მესმის ეს მოდეს კიდეც განაცამოა სიბნელი შიშით ბნელი ხამია საფრთხე ხამია ტალახით ქვიშით მოვდივარ ხამეს ჩემი მერანი მოაპობს მკერდით ეს ვინა ყნესის ნეტა ვინ არის მოვდივარ ერთი დედობა დიდი ცოდნა უფრო ზუსტად სიბრძნია ოღონ დედობაში მარტო ბავშვის გაჩენა არ იგულისხმება ბავშვის გაჩენის უნარი და დედობის უნარი სხვადასხვა ცნებებია ოთარ ჭილაძე კაცებო ქალებს გაუფრთხილით გული ფიანდაზად გაუშალეთ ჩუბზე გაჩენილი ნაოჭები ნაზიმო ფერები წაუშალეთ ქალებს შვრის ნუკრივით გაუფრთხილით მადლი ხელის გულზე მოუყარეთ ქალებს დაულოცეთ ქალობა და ბაღის ყვავილივით მოუარეთ თორემ სხვა ძალაა ქალის ძალა ქალი ათას გვარად გადაგაქცევს ქალი აგატირებს ქალი დაგაჩოგებს წამოგაყენებს და ისევ კაცად გაქცევს ხოდა ამ საუნჯეს გაუფრთხილით გული ფიანდაზად გაუშალეთ შუბზე გაჩენილი ნაოჭები ნაზიმო ფერები წაუშალეთ წამდეს დედის ლოცვას საიდუმლო ძალა აქვს დედაო თქვილო სალოცავ საგალობელო დედაო ნაზო სიყვარულის უფრთო ფერია მანახი გული სისხლის სვლით ნაიარები და მიამგულზე ორა ცოტა დამიწერია გადამავიწყეს სიტყვა დედა შენ ასე მსურდა გადამავიწყეს მერე რისთვის ასე იყო მე გული ბოღმით მევსებოდა ან რისთვის მშურდა როცა აკვნიდან აწაწინა დედა სიტყოდა დედაო თქვილო სალოცავ საგალობელო ლექსი ყოველი შეიძლება განახსენება რაცნელი იყო განშორების ჩემო მშობელო ცხრა წლის მანძილზე ეს ფაება და შეჩვენება მიკვირს ახლა ცხრა წლის გულში ასე უღმერთოთ ამდენი ტანჯვა სას დაკუბდა სად დაეტია რადიყო ყოფა მეტყველება თვალთავენოთ ჩემი ცხოვრება იყო დრამა და ტრაგედია არა არა ბორკილებს ჩამოკარგო არატარებდი საბაქიროდ მოგონების საკერეკ წოდა დაიგონებდი იქ მშობლიურ ლამაზ მხარეში ხუჭის თმიანი პაწაწინა ბიჭუნა ყავდა ათასებს ყავდათ ათასები მოიგონებდნენ და ამით როცა ყაზარმაში წილი მეფობდა ბაგის სახსახით გუსტი ტინტ მოიოხებდნენ ის სახელმწიფოს მოღალატე დედაშვილი როგორ უნდოდათ მზის ნათელი დაგვეწყებოდა ამოხალისესე დასისვით გაითუშები ქშე საკაში ღამის ლანდიზე წვებოდა როგორც სიკვდილის დაძონძილი შავი დროშები დედაო ნაზო სიყვარულის უფრთო ფერია ამდენმა ტანჯვამ შენი სახე როგორ დაღარა წყეული მსიყოს იმ წარსულის რას დაგრჩენია
ხომ დამებრუნდი სიმბირიის თეთრი ჭაღარა? მე რომ წავალ ალბათ იტყვის დედა, ეს რა კარგი გამიზრდია შვილი, დაინატრებს ეს დღე მისცანედაო, პირველად რომ დამიკერა ხილი, როცა წავალ გაიხსენებს მამა, პირველად რომ ნახა უკვე დიდი, კარგია რომ არ გამათამამა, კარგია რომ ასე კარგად მშჭიდი, წავალ ჯერა მერე იტყვის ქალი, შესაძლოა დაიხვაროს ცრემლად, ეცოცხლაო ყოფილიყო მთვრალი, მთავარია ვიქნებოდით ერთად, მე არ ვიცი რა ასე ფიქრებს შვილი, ალბათ ცუცდა, ალბათ ცოტა კარგსაც, თვითონ ვიცი მოვაკელი ხილი, დავაკლებდი ნაყისაც და მარწყსაც, რა სიტყვიან ძმები წავალ, როცა ალბათ იქაც შეფიცებენ ძმობას, ჩემს გარეშე დაიცლება ბუცა, ჩემს გარეშე აყვებია გრძნობას, იქ კი ვიცი ვინც დამხვდება იტყვის უდა ვწიდა თავის ბედს და წერას, კარგი არ უკეთებია თითქმის, თუ არ ჩავთვლით რაღაც ლექსის წერას, მე მინდა რომ უპასუხო ყველას, ქალებს, შვილებს, ჩემიანებს მასას, მოერიდნო უსაფუძლო ხელვას, არ ვაპირებ მე ჯერ არსად წასვლას. ისი უნდა ეშინოდეს ადამიანს, როცა დედა გვერდით აყავს და დანგაშოტილ ფეხებზე თვალწინებს აცვევს. დედა შვილობაში, შენ ჩემობა რად არის? კითხა ოთარანთ ქრიმა თავის თავსა. დედა შვილობაში, ორი თვალი რად უნდა იყოს? დედა დედას სხვასავით მაინც ორი თვალი არ აქონოდა. თუ აქვს, რად უჭრის ერთი თავისად, მეორე შვილისად? გული რად იხედება გარეთ ორის თვალითა? რად? რატომ ერთი თვალი არ ებრმავის, როცა მეორე იყურება? ვინ ვისთვისაო? რა საკითხავია დედაშვილობაში? ვაი, რომ საკითხავი ყოფილა. ამის ჭიდილია თურმე დედაშვილობაცა. არა, შვილო, შენ გაიხარე, შენ. მე კი, მე ჩემისად მაყურებელს თვალს დავიბრავებ და შენისად მაყურებლით ხარ, ვივლი და ვიცოცხლებ. ნატრობდი უბრალო ხალხს, დედის ჩერფასი ხელით შეკრებს. სიმამაცია შვილის გაჩენა, მაგრამ დედობა ნიშნავს გმირობას, შოთა ნიშნიანიძე. ლოცვის დროს დედის სულს მირონის დის ნიკოლ ორჯიხაშვილი. დედაო, სიცოცხლის ძიტა საწყისო. დედაო, ცხოვრების ბურჯო მაგარო. ეს გული შენი გულით ხალისობ, შენი თვალებით ხედავ სამყაროს. ჩემ საყვას, ფერად ღილიკებიას, შენ დამღერო დინანას, მზეშინას, რამდენი ღამი არ გძინებია, რომ ჩემთვის ძილი გესწოლებინა. შენ ჩემი ხელი ხელში გეჭირა, არ მშორდებოდი წუთით, საათით, რომ სიარული გესწოლებინა, შენც დადიოდი ჩემთან პაატით. მე შენი წმინდა შუქი მეფინა, შესკენ მაურბოდი ხელებ გაშლილი, რომ ლაპარაკი გესწოლებინა, შენც ტიტინებდი ჩემთან ბავშვებით. დედა, ვიყავით თითქოს ტოლები, თითქოს ფიქრები გქონდეს საერთო, შენ ჩემს გაკვეთის იმეორებდი, რომ ჩემში ცოდნის შუქი აგენთო. თურმე რამდენჯერ ალად გამხდარ ვარ, რამდენჯერ სენმა ხელი დამრია, დედა ვიმდენჯერ ბუჭა ჭაღარა, თმებში ჭაღარა შემოყვარვია. როცა მაცნობდი წარსულს, დარდიან შენს ხმაში კრთა დასევდა ფარული, შენ შემაყვარე ხეთხევანდელი ხვალი დელთხეზე ტკბილი ოცნება. შენ დამილოცე ქვეყნად კაცობა, თავზე ნამუსის ქუდი დამხურე, სულ შენ გეკუთვნის თურამადლობა და სიყვარული დავემსახურე. დედაო, სიცოცხლის დიდო საწყისო. დედაო, ცხოვრების ბურჯო მაგარო. ეს გული შენი გულით ხალისობს, შენი თვალებით ხედავ სამყაროს. მინდა ყველას გითხრათ, რომ ყველა დედა ამქვეყნიური ანგელოზია და ვისაც ცოცხალი ყავთ ღმერთმა ყველას დიდხანს გიცოცხლოთ, ვისაც არა ღვთის საუფლოში გაგინათლოთ.